შოკის მომგვრელი ცნობები ირანიდან. სწორედ მაშინ, როცა მოლაპარაკეები პაკისტანში გამგზავრებას აპირებდნენ, ირანის რევოლუციურმა გვარდიამ ისინი შინაპატიმრობაში მოაქცია. ეხლა კი მოლაპარაკეები შეჩერებულია და ირანის რევოლუციური გვარდიის ჯარისკაცები თეირანის ქუჩებში ზეიმობენ. რევოლუციური აჯანყება თეირანში. რევოლუციურმა გვარდიამ IRGC-მა, გალიფ ბაფი, პესკაზინი და არაგაჩი შინაპატიმრობაში მოაქცია. ეს სამი ადამიანი ირანის სამოქალაქო მთავრობის წევრები არიან. ხალიფ ბაფი პარლამენტის სპიკერია, პესკაჯინი პრეზიდენტია, ხოლო არაგაჩი საგარეო საქმეთა მინისტრია. ესენი იყვნენ ისინი, ვინც შეერთებულ შტატებთან მოლაპარაკებების გაგრძელებას სურდათ. და მას შემდეგ, რაც ისინი გუშინ დააკავეს, მოლაპარაკებები ეხლა შეჩერებულია. აშშ-ის დელეგაცია რეალურად თვითმფრინავში არ ასულა ისლამაბადში გასამგზავრებლად მას შემდეგ, რაც ამ ანგარიშის შესახებ გაიგეს. აი რა თქვა ტრამპმა ამ ამბის გავრცელების შემდეგ. იმ ფაქტის საფუძველზე, რომ ირანის მთავრობა სერიოზულად გახლეჩილია და პაკისტანის ფელდმარშალ ასი მუნირისა და პრემიერ-მინისტრ სახაბად შარიფის თხოვნით, ჩვენ გთხოვეს შევაჩეროთ ჩვენი თავდასხმები ირანის ქვეყანაზე, მანამ სანამ მათი ლიდერები და წარმომადგენლები ერთიან წინადადებას არ წარმოადგენენ. ამიტომ მივეცით ჩვენი სამხედროებს მიწითება, გააგრძელონ ბლოკადა და ყველა სხვა ასპექტში იყვნენ მზად და მობილიზებულნი და შესაბამისად გავახანგრძლივებთ ცეცხლის შეწყვეტას მანამ, სანამ მათი წინადადება არ იქნება წარდგენილი და მოლაპარაკებები არ დასრულდება ასე თუ ისე. ეხლა როგორც გუშინდელ ვიდეოში ვთქვი, თითქმის ყველა, მათ შორის მეც, საკმაოდ ოპტიმისტურად ვიყავით განწყობილი, რომ მოლაპარაკებები გაიმართებოდა, იმის მიუხედავად, რომ ქვეყანაში ფაქტობრივად სამოქალაქო ომი მიმდინარეობს. ეს იმიტომ, რომ ჩვენ მუდმივად ვიღებით ცნობებს ირანიდან და სხვა საინფორმაციო წყაროებიდან, რომლებსაც ჰქონდათ ცდომა მოლაპარაკებებში ჩართულ ოფიციალურ პირებთან, რომ ირანელები გეგმავდნენ ისლამაბადში ჩამოსვლას მოლაპარაკებებისთვის. და ეს იყო გუშინ. მაგრამ ბოლო წამს ირანის რევოლუციურმა გვარდიამ უბრალოდ ვერ მისცა მოლაპარაკებებს გაგრძელების საშუალება. ამიტომ მათ ისეთი რამ გააკეთეს, რასაც არავინ ელოდა. მათ ყველაფერი გააჩერეს. როცა შეერთებულმა შტატებმა ამის შესახებ გაიგო, სწორედ მაშინ გაუქმდა ვიზიტი. და განცხადება, რომელიც ახლახან წავიკითხეთ, დონალდ ტრამპის მიერ იქნა გამოქვეყნებული. სწორედ მას შემდეგ, რაც გავრცელდა ინფორმაცია, რომ მოლაპარაკებების შეწყვეტა ან სულ მცირე დროებით გადაიდო, ირანის რევოლუციურმა გვარდიამ თეირანში მასშტაბური მიტინგი გამართა. ჯარისკაცები და მათი მხარდამჭერები შეიკრიბნენ და როგორც ეკრანზე ხედავთ, მათ რეალურად გამოიტანეს რაკეტა და მის ზემოთ ზეიმობდნენ. ესენი არიან ირანის რევოლუციური გვარდიის ან შესაძლოა ბასიჯის ჯარისკაცები, რომლებიც ძალიან გახარებულები არიან, რომ მოლაპარაკებები წინ არ მიდის. ეხლა არ ვარ დარწმუნებული ეს ნამდვილი რაკეტაა თუ უბრალოდ მაკეტია, მაგრამ ეს კადრი ნამდვილად გვიჩვენებს განწყობას და იმ მიზანს, რაც ირანის რევოლუციურ გვარდიას აქვს. მათ არ სურთ, რომ მოლაპარაკებები გაგრძელდეს. მათ სურთ ომი, რაც შეიძლება დიდხანს გაგრძელდეს. ირანის რევოლუციური გვარდიის მეთაურების თვალსაზრისით, ომი მათ მეტ მიზეზს აძლევს, რა აძლიერონ კონტროლი ირანულ საზოგადოებაზე და განამტკიცონ თავიანთი ძალაუფლება. და სწორედ ამიტომ ისინი არ სურთ, რომ ვინმე სხვა მაწარმოოს სამშვიდობო მოლაპარაკებები. ისინი სურთ ომი გაგრძელდეს მანამ, სანამ ირანში არ დარჩება არც ერთი სხვა დაჯგუფება, რომელიც ეწინააღმდეგება რევოლუციურ გვარდიას. ამ გზით რევოლუციური გვარდია ხდება ერთადერთი გადარჩენილი ძალა ხელისუფლებაში. შემდეგ ისინი სავარაუდოდ შეეცდებიან მოიფიქრონ ისეთი სამშვიდობო შეთანხმება, სადაც სამხედროები აიღებენ ირანის კონტროლს და სამოქალაქო მთავრობა მთლიანად გაქრება. ეს მათი მიზანია თავიდანვე და ეხლა ისინი ხედავენ ამის განხორციელების შესაძლებლობას. ეხლა გადავიდეთ ამერიკის მხარეს. ჩვენ რეალურად გვაქვს ბევრი კუნისებში არსებული დეტალი იმის შესახებ, თუ რა ზუსტად მოხდა გუშინ. ეს ანგარიში Wall Street Journal-ისგან მოდის. ეს გვაჩვენებს ზუსტად როგორ განვითარდა მოვლენები ოვალურ კაბინეტში, როცა ყველამ გაიგო, რომ აშშ-ში ისლამაბადში არ წავა, რადგან ირანელები შეხვედრიდან გამოვიდნენ. როცა ადმინისტრაციამ ეს ამბავი გაიგო, დღის განმავლობაში შეხვედრების სერია დაიწყო. ვიცე-პრეზიდენტი JD Vance, სპეციალური დესპანები ჯერედ კუშნერი და სტივ უიტკოფი ყველა ერთად განიხილავდნენ ვარიანტებს პრეზიდენტ ტრამპთან. ამ შეხვედრების დროს დაზვერვის თანაშემწეებმა ტრამპს უთხრეს, რომ ირანის მთავრობა ერთიანი სტრუქტურა არ იყო. თეირანში მოქმედი რადიკალური დაჯგუფებები არ აპირებდნენ აშშ-ის მოთხოვნებზე დათმობას. სწორედ მაშინ დაისვა ერთი კითხვა. არის კი ირანი საერთოდ ისეთ მდგომარეობაში, რომ მოლაპარაკებები აწარმოოს და შეასრულოს ის ვალდებულებები, რასაც მოლაპარაკებების ძრობის დროს დათანხმდება. სინამდვილეში ამის იდეალური მაგალითი სულ 3 წლის წინ ვიხილეთ. ჩვენ ვიხილეთ, როგორ დაწერა საგარეო საქმეთა მინისტრმა არაგაჩიმ Twitter-ზე, რომ ჰორმუზის სრუტე ღია. და შემდეგ ირანის რევოლუციური გვარდიის ჯარისკაცებმა სრუტეში მყოფ გემებს უთხრეს, ჰეი, იმ იდიოტს ნუ მოусმენთ, სრუტე არ არის ღია. ეს მოხდა საერთაშორისო საჯარო არენაზე. სამოქალაქო მთავრობა ერთ რამეს ამბობდა, ხოლო სამხედროები სრულიად სხვას. და სამწუხაროდ, როგორც ისტორიაში არაერთხელ გვინახავს, ამ ბრძოლაში იარაღიანი ხალხი იმარჯვებს. ამასობაში, სანამ ეს ყველაფერი თეთრ სახლში ხდებოდა, დონალდ ტრამპი და მისი გუნდი მსჯელობდნენ, განიახლებინათ თუ არა ირანის დაბომბვის კამპანია. მაგრამ საბოლოოდ გადაწყდა, რომ ზეწოლა საზღვაო ბლოკადის გზით გაეგრძელებინათ და ცეცხლის შეწყვეტა კიდევ რამდენიმე დღით შეენარჩუნებინათ. ეხლა ირანის მხარეს გადავინაცვლოთ. სინამდვილეში რამდენიმე სხვადასხვა ადამიანისგან რამდენიმე განცხადება გვაქვს.
მოდით თითოეულ მათგანს ცალ-ცალკე გადავხედოთ. პირველ რიგში გვყავს საგარეო საქმეთა მინისტრი არაგაჩი. ეხლა ზუსტად არ ვიცი ეს თავად წერს Twitter-ზე თუ ირანის რევოლუციური გვარდია მის ტელეფონს იყენებს. მაგრამ მიუხედავად ამისა, წერია რომ ირანის პორტების ბლოკადა ომის აქტია და შესაბამისად ცეცხლის შეწყვეტის დარღვევა. სავაჭრო გემზე თავდასხმა და მისი ეკიპაჟის ბრძოლად აყვანა კიდევ უფრო დიდი დარღვევაა. ირანი იცის როგორ გაანეიტრალოს შეზღუდვები, როგორ დაიცვას თავისი ინტერესები და როგორ გაუძლოს ზეწოლას. ეხლა ნებამომეცით ეს ირანული ლოგიკა ყველასთვის განმარტო, ვინც ჯერ კიდევ დაბნეულია. ირანის პორტის ბლოკირება დარღვევაა, მაგრამ ირანის მიერ ყურის ქვეყნების ბლოკირება, ხო, ეს უკვე ისლამური რესპუბლიკის ღვთაებრივი უფლებაა. და ამ ყველაფრის გარდა, თუ უკან დავიხებთ და დროის ხაზს გადავხედავთ, მივხვდებით, ვინ დაიწყო ეს ყველაფერი თავიდანვე. ეს ირანი იყო, ვინც ჰორმუზის სრუტის ბლოკირება დაიწყო და ირანი იყო, ვინც საერთაშორისო წყლებში სამოქალაქო გემებზე თავდასხმები წამოიწყო. შემდეგ ისევ ირანი იყო, ვინც პორტებზე და გემებზე თავდასხმები დაიწყო სპარსეთის ყურის ქვეყნებში, რომლებიც ამ ომში ჩართული არ არის. და შემდეგ ირანი დათანხმდა ჰორმუზის სრუტის გახსნას ზავის დროს, მაგრამ სინამდვილეში ეს არ გაუკეთებია. და სწორედ მაშინ დაიწყო შეერთებულმა შტატებმა ირანის პორტების ბლოკადა. მაშინ მიხვდა ისლამური რეჟიმი, რომ ირანის ეკონომიკა ბევრად უფრო დამოკიდებულია ჰორმუზის სრუტეზე, ვიდრე აშშ-ის ეკონომიკა. აი, მეტი დეტალი გენერალ დევიდ პეტრეუსისგან. მოусმინეთ. მათ ქვეყანაში გარკვეული რეზერვები აქვთ გავრცელებული ინფორმაციით დაახლოებით 25 მილიარდი დოლარი და ასევე აქვთ სადღაც 180 მილიონი ბარელი ნავთობი აზია-წყნარი ოკეანის რეგიონში, რაც მათთვის შემოსავლის წყარო შეიძლება იყოს. ასე რომ ისინი ჯერ სასოწარკვეთილ მდგომარეობაში არ არიან, მაგრამ იცით მათი ეკონომიკის 80-დან 90% დამოკიდებულია იმაზე, რაც მათ პორტებში შედის და გამოდის. და ეს ახალ ნებადართული არ არის, რადგან ჩვენ სწორად დავაწესეთ ბლოკადა მათ ბლოკადაზე. ვამბობთ, თუ თქვენ არ გახსნით მას, თქვენთვისაც არ გაიხსნებ. და სწორედ ეს იქნება ის, რაც აქ უნდა გადაწყდეს. ასე რომ რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხია. შემდეგ პრეზიდენტმა ტრამპმა გაავრცელა განცხადება, სადაც სწორედ ამ საკითხზე ისაუბრა. ირანი ფინანსურად ინგრევა. ისინი ითხოვენ ჰორმუზის სრუტის დაუყოვნებლივ გახსნას. ფულზე მშიერნი არიან. დღეში 500 მილიონ დოლარს კარგავენ. სამხედროები და პოლიცია ჩივიან, რომ საერთოდ არ უხდიან ხელფასს. ეხლა განვიხილავთ, როგორ ამკაცრებს ფინანსთა სამინისტროს სანქციებს ირანის ეკონომიკაზე. მაგრამ სანამ ამას გავაკეთებთ, ნება მომეცით კიდევ რამდენიმე კომენტარი გაჩვენოთ ირანის ოფიციალური პირებისგან, რადგან ისინი მართლაც შემზარავია. ორი სხვადასხვა ანგარიში, რომლებიც ნახევრად ოფიციალურად დაკავშირებულია ირანის რევოლუციურ გვარდიასთან, საჯაროდ განაცხადეს, რომ ყველა, ვინც ცხოვრობს არაბთა გაერთიანებულ საემიროებში, ყატარში, ბაჰრეინში, საუდის არაბეთსა და ქუვეითში, დაუყოვნებლივ უნდა დატოვოს ეს ქვეყნები. ეხლა არ ვიცი თქვენ რას ფიქრობთ, მაგრამ ჩემთვის ეს ჟღერს ისე, თითქოს ირანი ეთნიკურ წმენდას მოუწოდებს და კონკრეტულად ასახელებს იმ ქვეყნებს, სადაც უმრავლესობა სუნიტი მუსლიმია. ასევე მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ ეს ქვეყნები საერთოდ არ არიან ჩართული ამ ომში. ირანმა არ ახსენა შეერთებული შტატები. მათ არ უხსენებიათ ისრაელი. ისინი მიზანმიმართულად უპირისპირდებიან სუნიტი მუსლიმი ქვეყნებს, რადგან იციან, რომ ეს ქვეყნები არ უპასუხებენ, რადგან არ სურთ ამ ომში ჩართო. სინამდვილეში ამ ქვეყნებიდან ბევრმა აკრძალა შეერთებული შტატებისთვის საკუთარი საჰაერო სივრცის გამოყენება ირანის წინააღმდეგ შეტევითი ოპერაციებისთვის. ეს უბრალოდ სუფთა ტერორიზმია, რომელსაც ირანი ახორციელებს იმ ქვეყნების წინააღმდეგ, რომლებიც საერთოდ არ არიან ჩართული. და ირანული თვალსაზრისით ეს ერთადერთი რამაა, რაც მათ შეუძლიათ გააკეთონ. მათ არ შეუძლიათ სამხედრო გზით დაამარცხონ შეერთებული შტატები. თუ ომი განახლდება, მათ საკუთარი ცის კონტროლიც კი არ შეუძლიათ. და ეს ნიშნავს, რომ ერთადერთი არჩევანი, რაც მათ აქვთ, არის სხვა ქვეყნების სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე თავდასხმა და რა თქმა უნდა, ჰორმუზის სრუტეში სამოქალაქო გემებზე თავდასხმა. აი, დევიდ პეტრეუსი კიდევ ერთხელ ხსნის, როგორ გადარჩება ირანი ტერორიზმის გზით. ცხადია ჩვენთვისაც იქნება შიდა გამოწვევები თუ ეს გაგრძელდება. ცხადია მათთვისაც იქნება დიდი ეკონომიკური და ფინანსური გამოწვევები თუ ეს გაგრძელდება. და მე არ ვფიქრობ, რომ რომელიმე მხარეს ნამდვილად სურს სრულმასშტაბიან ბრძოლაში დაბრუნება, რადგან იციან რა შეიძლება ნიშნავდეს ეს. და უნდა გავითვალისწინოთ, რომ დიახ, ჩვენმა სამხედროებმა მათთვის დასახული ამოცანები შესანიშნავად შეასრულეს. მაგრამ სპარსეთის ყურის ქვეყნებში ინფრასტრუქტურას ზიანი მიადგა და ნამდვილად არ გვინდა, რომ ეს კიდევ განმეორდეს. რამდენიმე კვირის წინ დოხაში ყოფნისას მითხრეს, რომ მათი თხევადი ბუნებრივი აირის სიმძლავრის 17% მომდევნო 3-დან 5 წლამდე მწყობრიდანაა გამოსული, სანამ შეკეთებას შეძლებენ. აქ ბევრი დინამიკაა ჯესი, რაც გავლენას მოახდენს და განსაზღვრავს, იქნება თუ არა შეთანხმება მომავალში. შესაძლოა შუალედური შეთანხმება, რომელიც ცეცხლის შეწყვეტის გაგრძელების საშუალებას მისცემს და შეიძლება კიდევ უფრო გაახანგრძლივოს. მაშინ როცა ირანი ტერორიზმით იმუქრება, აშშ-ის ფინანსთა სამინისტრო ამკაცრებს სანქციებს ირანის მომაკვდავ ეკონომიკაზე. ეხლა სანამ ამაზე ვისაუბრებთ და სანამ ოპერაცია ეკონომიკური რისკის შესახებ ვისაუბრებთ, ყველას მოკლეს შეხსენება. დააჭირეთ ქვემოთ მოწონებისა და გამოწერის ღილაკებს. ეს ნამდვილად გვეხმარება ალგორითმში და თქვენთვის მხოლოდ ერთი წამი ღირს.
ასე რომ, თუ შეგიძლიათ, დაუთმეთ ერთი წამი, ჩამოიციეთ ქვემოთ და დააჭიეთ გამოწერის ხილაკს. ეს ნამდვილად მნიშვნელოვნად მოქმედებს. ეხლა კი ვისაუბროთ ოპერაცია ეკონომიკური რისხვის შესახებ. გუშინ ფინანსთა სამინისტრომ სანქციები დაუწესა 14 ობიექტს, რომლებიც ირანის რეჟიმს იარაღის მოპოვებაში ეხმარებოდნენ. შემდეგ ფინანსთა მინისტრმა სკოტ ბასინმა გაავრცელა განცხადება, სადაც კონკრეტულად ისაუბრა ბლოკადაზე და იმ ზიანზე, რომელსაც ის აყენებს ირანის ნავთობის ინდუსტრიას. ამერიკის შეერთებული შტატების საზღვაო ძალები გააგრძელებენ ირანის პორტების ბლოკადას. რამდენიმე დღეში კარგის კუნძულის საცავი გაივსება და ირანის მხიფე ნავთობის ჭაბურღილები დაიხურება. ირანის საზღვაო ათრობის შეზღუდვა პირდაპირ აზიანებს რეჟიმის ძირითადი შემოსავლის წყაროებს. აშშ-ის ფინანსთა სამინისტრო გააგრძელებს მაქსიმალური ზეწოლის გახორციელებას ეკონომიკური ზემოქმედებით, რათა სისტემატურად შეასუსტოს თეირანის შესაძლებლობა გამოიმუშაოს, გადაადგილოს და დააბრუნოს ფინანსები. ნებისმიერი პირი ან ხომალდი, რომელიც ამ ფინანსურ ნაკადებს ხელს უწყობს, აშშ-ის სანქციების რისკის ქვეშ ექცევს. ჩვენ ვაგრძელებთ ირანის კორუმპირებული ხელმძღვანელობის მიერ მოპარული თანხების გაყინვას ირანის ხალხის სახელით. ეხლა, ნება მომენტში დაგიხსნათ, რას გულისხმობს ის, როცა ჭაბურღილების იძულებით დახურვაზე ვაზესაუბრობს, რადგან ეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ხედავთ, როდესაც ბლოკადა დაახლოებით 10 დღის წინ, 13 აპრილს დაიწყო, ირანს კარგის კუნძულზე დაახლოებით 20 მილიონი ბარელი თავისუფალი საცავის მოცულობა ჰქონდა დარჩენილი. რადგან ისინი ვეღარ გაიტანენ ნავთობს, როგორც კი ეს მოცულობა აივსება, ირანს მოუწევს თავისი ნავთობის ჭაბურღილების დახურვა და ამას ჭაბურღილების იძულებითი დახურვა ეწოდება. მათ ამის გაკეთება უწევთ, რადგან აღარ აქვთ ადგილი ნავთობის შესანახად, რომელსაც მიწიდან იღებენ. ასეთი იძულებითი დახურვა ინფრასტრუქტურისთვის ძალიან მძიმეა. როგორც კი ჭაბურღილების იძულებითი დახურვა მოხდება, წარმოების აღდგენის შესაძლებლობა მთლიანად ინფრასტრუქტურის მდგომარეობაზეა დამოკიდებული. თუ ინფრასტრუქტურა ძველია და გაცვეთილი, ეს შეიძლება მუდმივ დაზიანებამდე მივიდეს, რაც ნავთობის მოპოვების განახლებისთვის მილიარდობით ახალ ინვესტიციას მოითხოვს. ეს ის ფულია, რაც ირანის რეჟიმს ამჟამად არ აქვს. მაგრამ ამას გარდა, ვთქვათ, ირანს როგორღაც შეუძლია ჭაბურღილების ხელახლა ამუშავება. ისინი მაინც კარგავენ დაახლოებით 5-დან 10% იმ ნავთობისას, რასაც სხვა შემთხვევაში მიიღებდნენ. ეს ხდება იმიტომ, რომ როდესაც ნავთობის ჭაბურღილს აჩერებ, წყალი ქვედა ნაწილში აღწევს და ამით ქვედა ფენებში არსებული ნავთობის დიდი ნაწილი 10 წლეულების განმავლობაში გამოუსადეგარი ხდება. შესაძლოა კიდევ უფრო დიდხანსაც კი. ეს ნიშნავს, რომ ირანის რეჟიმისთვის საქმე მხოლოდ იმ ფულში არ არის, რომელსაც ისინი ეხლა ბლოკადის გამო კარგავენ. თუ მათ მოუწევთ ნავთობის ჭაბურღილების გაჩერება, მომავალში მილიარდობით დოლარს დაკარგავენ, რადგან არ აქვთ ნავთობის შესანახის საშუალება, რომელსაც მიწიდან იღებენ და არც მისი ქვეყნიდან გატანის გზა აქვთ. აი, რატომ დაიწყო ირანმა დღეს დილით ჰორმუზის სრუტეში ხომალდებზე თავდასხმები? ანუ ძირითადად იმ ხომალდებზე, რომლებიც სპარსეთის ყურეში ელოდებიან და ისინი იტაცებენ და ირანის პორტებში გადახავთ. ეს არის ირანის პასუხი აშშ-ის ბლოკადაზე, მაგრამ სამწუხაროდ ისინი ზუსტად ამერიკულ ხომალდებს არ ესხმიან თავს. ამ ვიდეოს ჩაწერის დროს მათ 3 ხომალდზე მიიტანეს იერიში და 2 დაიკავეს. ამ 3-დან ერთი ხომალდი ბერძნული საკუთრებაა. ერთი ეკუთვნის არაბთა გაერთიანებულ საამიროებში დაფუძნებულ კომპანიას, ანუ სპარსეთის ყურის ქვეყანას, ხოლო ბოლო ეკუთვნის შვეიცარიაში დაფუძნებულ კომპანიას. ეს ნიშნავს, რომ არც ერთი ამ ხომალდიდან რეალურად ამერიკული არ არის, მაგრამ ირანი პასუხობს შეერთებულ შტატებს სხვა ქვეყნების საკუთრებაში მყოფ ხომალდებზე თავდასხმით. როგორც ჩანს, ეს ირანის სტრატეგია იყო მთელი ამ დროის განმავლობაში. უბრალოდ ახორციელებს გლობალურ ტერორიზმს, რადგან სამხედრო გზით ბრძოლა არ შეუძლია. ეხლა რომ გავიგოთ, რატომ იქცევა ირანი ასე დღეს, უნდა დავბრუნდეთ წარსულში და ვნახოთ, როგორ მივიდა ირანი დღევანდელ მდგომარეობამდე. ეს მხოლოდ იმას არ ნიშნავს, რომ 1979 წლამდე დაბრუნდეთ, როცა ისლამური რევოლუცია მოხდა. სინამდვილეში კიდევ უფრო უკან უნდა დავბრუნდეთ. მე-19 საუკუნეში, როცა ყაჯარების დინასტია მართავდა ირანს და დავაკვირდეთ, როგორ ახდენს იმდროინდელი მმართველი კლასის გადაწყვეტილებები დღემდე გავლენას ირანზე. და იცით რა? ზუსტად ამას ვაკეთებთ ჩვენს მრავალნაწილიან პოდკასტში, რომელიც დღეს გამოვიდა. ასე რომ, თუ თქვენ დაინტერესებული ხართ ირანის ისტორიით და იმით, თუ როგორ მივედით დღევანდელმდგომარეობამდე, აუცილებლად მოусმინეთ. შეგიძლიათ უყუროთ მას აღწერაში მოცემულ ბულებზე დაჭერით, ან უბრალოდ დააჭიროთ ეკრანზე გამოსახულ ვიდეოს, ანუ დააჭიროთ ვიდეოს, რომელიც თქვენს ეკრანზე.